მოგსალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სახის სტუმრებო, ტარო სახის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სახლზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. რისი იმედიც გაქვთ? ასრულების პერსპექტივა. ნახოთ აბა. როგორ ხედავს კარტი? აი ამ თქვენი ჩანაფიქრის ასრულებას. როგორ ხედავს? ვენი ჩანაფიქრის ასრულებას. რისი იმედიც გაქვთ? ნახოთ პერსპექტივა. რამდენად არის პერსპექტივა თქვენი აი სურვილის ასრულების? რამდენად არის პერსპექტივა? თქვენს თვალწინ გაიშლება ტარო. ტარო არა, კარტი. და ვნახოთ აბა. ნახოთ რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. იმედი, თქვენი იმედი, მომავლის იმედი ამა თუ იმ საკითხში. რამდენად პერსპექტიულია რომ ასრულდეს? რამდენად პერსპექტიულია რომ ასრულდეს? ნახოთ აბა. რამდენიმე წყებად დავაწყობ აი არკანებს. და თქვენ ჩაიფიქრეთ, თუ გნებავთ ჩაიფიქრეთ, თუ გნებავთ რამდენიმე ჩაიფიქრეთ. 1, 2, 3. აი ნახეთ, აი ესე გამოიყურება აი ეს სქემა. პირველი ზედა ნახეთ, აი სამწყებად. პირველი, მეორე, მესამე. ჩაიფიქრეთ, რომელიმე თუ გნებავთ ერთი თუ გინდათ რამდენიმე. ნახოთ ახლა დავიწყოთ თქვენი იმედი. რამდენად არის პერსპექტივა რომ ასრულდეს ეს იმედები და განხორციელდეს ეს იმედები ისე როგორც თქვენ გინდათ? აი ნახეთ, აქ ამოვიდა კაროლის მონეტები. აქ არის პასუხი რომ დიდი ალბათობით დიდი არის პერსპექტივა რომ განვითარდეს ეს მოვლენები ისე როგორც თქვენ გნებავთ. სავარაუდოდ ეს ეხება უფრო მამაკაცს. შემდეგ აქაც არის პოზიტიური პასუხი. პოზიტიური პასუხი, ვისაც აინტერესებს მოგეთეთ ფინანსური საკითხები. ვისაც აინტერესებს ფინანსური საკითხები, ხო, ფინანსებთან დაკავშირებით დამაკმაყოფილებელი ნორმალური პასუხია. ცდელობა უკეთესი ფინანსური შემოსავალისთვის. რაღაცა საუბრები კომპანიონებთან, თანამეწილეებთან, აი რამდენიმე ადამიანის საუბარი. ეს რაც შეეხება ფინანსებთან დაკავშირებით და აბა ვნახოთ პირად საკითხებთან დაკავშირებით. პირად საკითხებთან დაკავშირებით ჩანს რვიანი სკვერთხები, თქვენი გამოუვალი მდგომარეობა, როგორ მოიქცეთ არსებულ სიტუაციაში, ცოტა გაურკვევლობაში ხართ. იმედი, თქვენი იმედი ამ თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ თქვენი იმედი. შეხვედრა ჩანს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. აი აქ მეორე ზედა შეხვედრა ჩანს აქ საყვარელ ადამიანთან. მესამე, აი აქ ჩანს ნახეთ მიღწეულის მიღწევა, ჩანაფიქრის მიღწევა უფრო სწორად, ჩანაფიქრის მიღწევა აი უმაღლეს დონეზე. თქვენი სიხარული ჩანს და თქვენი ბედნიერება ჩანს. თითქოს გამარჯვებული სიტუაცია ჩანს, გამარჯვებულ მდგომარეობაში იქნებით. ჩვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. აქ ჩანს ცხრიანის მონეტები, ნახეთ, აქაც კმაყოფილება და ბედნიერება ჩანს თქვენი, ოღონდ მატერიალურ დონეზე. აბა ვნახოთ რომანტიკული ურთიერთობა გადასარევი, ძალიან დიდი სიხარული გელოდებათ თქვენ. ვისაც, ესე იგი, ვინც ჩაიფიქრა აქ
ორივე, ესე იგი, ფინანსებით და რომანტიკული ურთიერთობაც. შემდეგ აქ ჩანს ტუზის კვერთხები. Тузис квертхები ეს пират ურთიერთობაში ჩანს როგორც იშიფრება როგორც დიდი მონდომება, დიდი ენერგეტიკა, დიდი სურვილი რომ იყოთ ერთად. დაბავნაოთ თქვენი იმედი, რამდენად რვიანის квертхები, დიდი სიხარული მოქრის თქვენკენ, დიდი სიხარული და ნახოთ აბა რვიან ესა 6-იანის მონეტები, ეს არის შუადღისას. შუადღისას აბა ვნახოთ 10-იანის მონეტები. შუადღისას თქვენი შეხვედრა, თქვენი საუბარი, დიალოგი. შვიდობიანი. რაც შეეხება ფინანსურ საკითხებს, აი აქ ფინანსური საკითხები თქვენი. ნახეთ, გიმართლებთ ფინანსურ სფეროშიც. დიდი სიხარულია, ესე ტუზის მონეტა. შემდეგი არკანი, ეს არის 4-იანის გული. 4-იანის გული, ეს არის შეხვედრა, რომანტიკული შეხვედრა, როგორი იცით, რაღაც დასაწყისში, თითქოს გაცნობა, რაღაც ახალი გაცნობა, ახალი სიყვარული, ახალი მოწონება და აბა ვნახოთ თქვენი იმედი. ესე იგი, თქვენი იმედი, რისი ასრულების პერსპექტივაც უნდა გქონდეთ, აი ამისი მიხედვით, აბა რისი ასრულების პერსპექტივა, როგორი ასრულების პერსპექტივა. აქ ჩანს 2-იანის კვერთხები. 2-იანის კვერთხები, თქვენ წარმოიდგინეთ, ფიქრობთ ამ ურთიერთობაზე, აი ამ ახალ ნაცნობობაზე და ვერ გადაგიწყვეტიათ. აბა ვნახოთ, მოკლედ შევეკითხოთ, რამდენად გამოიტანს აი ეს ახალი ნაცნობობა კარგ შედეგს. კარგი შედეგი. აქ თქვენ ჩანხართ თუ თქვენ ხართ ქალბატონი, თუ თქვენ მიყურებთ ახლა ქალბატონო, მაშინ თქვენ ჩანხართ აქ როგორც მაგიური ქალბატონი, რომელიც მოეწონება იმ ახალ გაცნობილ მამაკაცს და თქვენ დაიმორჩილებთ აი ამ პიროვნებას. ძალიან მოეწონებით. მაგრამ თუ მამაკაცი მიყურებს ახლა, მაშინ თქვენთვის მამაკაცებო, ის ქალბატონი, რომელიც თქვენ გაგაცნეს ან რომელიც თქვენ გაიცანით, იქნება ძალიან მონუსხული იქნებით ამ ქალბატონით, ძალიან მოგეწონებათ. რაც შეეხება აი ეს განყოფილება, ახლა ვინც ჩაიფიქრეთ კიდევ ფინანსური საკითხები, აი ფინანსური საკითხები, როგორც ეთქობა ეს ქალებს ეკუთვნით უფრო. ნახეთ, ქალი ამოვიდა, ქალი გამარჯვებული ფინანსებში. შემდეგი გადავედით აქ. აქ ჩანს ვალეტის მონეტები, ნუ ჩანაფიქრი თქვენი ჩანს ასეთი 7-იანის კვერთხები. აქ ჩანს ფინანსური მცდელობა, ბევრი წინააღმდეგობის მიუხედავად და გამარჯვება. აი ნახეთ და გამარჯვება და საუბარი ამაზე, 7-იანის გულები, ოცნება და საუბარი, მაგრამ შედეგი ჯერ არ ჩანს. ესე იგი, თქვენ რისი იმედიც გაქვთ? ასრულების პერსპექტივა. ასრულების პერსპექტივა არის მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ კარგად და მონდომებით ძირეულად შეისწავლით ამ საქმეს. აი ამ შემთხვევაში. რაც შეეხება პირად ურთიერთობას, აი ამ განყოფილებაში პირადი საკითხები, ნახეთ, დაოჯახება, ბედნიერება. ძალიან კარგი რომანტიკული ურთიერთობა. შემდეგ. დღის გზაზე აბა რა ხდება? ესე იგი, რისი იმედიც გაქვთ? ასრულების პერსპექტივა. თქვენ რაღაცის იმედი გაქვთ დღის გზაზე? დღის გზაზე აბა რისი იმედი გაქვთ? ნახოთ, თქვენ ჩანხართ აქ, ან შეიძლება მამაკაცი იყოს და ქალბატონი ჩანს, უნდაც დაოჯახებული ქალბატონი, ქორწინებაში ნამყოფი ქალბატონი. ქორწინებაში ნამყოფი ქალბატონი და ვნახოთ აბა. და აქ, აი ნახეთ, შეხვედრა. აი. შეხვედრა. შემდეგ. ვალეტის გული ამოვიდა. აი აქ ეს ვინც ჩაიფიქრა, აი ეს ამ კუთხეში იმედი გაქვთ თქვენ და ეს თქვენი იმედი, ამ იმედის ასრულების პერსპექტივა ვნახოთ. 5-იანის მონეტებია.
ცდილობა და საუბარი ამის შესახებ და ცხრიანის კვერთხები და ძალისხმევა. Უბრალოდ სითამამე გაკლიათ და გაბედულობა, მეტი არაფერი და გამოიჩინეთ სითამამე, გაბედულობა და ყველაფერი კარგად იქნება. ეხლა რაც შეეხება პირად ურთიერთობას, პირად ურთიერთობაში ამოვიდა დესტრუქციული ძალები, თქვენ საკმაოდ ნერვიულობთ ამ პირად ურთიერთობაზე, თქვენსაზე იმედის ასრულების პერსპექტივა. აი, რა გითხრათ, აქ ძალიან ბევრი ხელი შემშლელი ამბები, აი აქ, აქ. ძალიან ბევრს ნერვიულობთ თქვენ, ისე არ არის ყველაფერი, როგორც თქვენ გინდათ. შემდეგ ნახოთ. აქ ჩანს манипуляция რაღაცა ენერგიების მიერ. აი აქ ჩანს, ესე იგი, თქვენი იმედი, რაზედაც ამღარებთ თქვენ იმედს. აქ ჩანს, ესე იგი, ნერვიულობა, ხუთიანის კვერთხები ამოვიდა, კონფლიქტური სიტუაცია არის, რატო რა ხდება ასეთი რა ამბავია. შვიდიანის მონეტები და თქვენი მცდელობა. ეს ეხება ფინანსურ საკითხებს. რა შეეხება პირად საკითხებს, აბა ვნახოთ, ხო თქვენ რაღაც, აი ვინც ეს ჩაიფიქრა, ნახეთ. აი ვინც ეს ჩაიფიქრეთ, ხო, აი ეს უჯრა. ვინც ეს ჩაიფიქრეთ, ცოტა რთული პერიოდი გაქვთ. ცოტა რთული პერიოდი გაქვთ, მაგრამ გადაივლის ეს ყველაფერი და აბა როგორ გადაივლის? როგორ გადაივლის? აი თქვენ ყველაფერს დაცლებთ. ათიანის კვერთხები ამოვიდა. ნამდვილად თქვენ სამჩნევთ ალბათ, რომ რთული პერიოდი გაქვთ. შემდეგ ვნახოთ შვიდიანის ყვავები, შვიდიანის ხმლები, ეს იგივე ავანტყოფობა, ავანტყოფური დგომა, დადგომა უფრო სწორად. ოთხიანის ჯვარი. აქ საუბარი არის რაღაც სიტუაციაზე, რომ ასე იქნება თუ ისე იქნება, ისე იქნება თუ ასე იქნება, საღამოს გზაზე მოხდება რაღაც გარკვევა რაღაცების. ცხრიანის მონეტები აქ ჩანს თქვენი რაღაც მარტო იბრძვით, იცით, მარტო. აი ყველაფერი რო იყვენ თქვენს კისერზე გადადის და აი ეს მარტო ბრძოლა რა შედეგს გამოიღებს? აბა ვნახოთ, თქვენ ჩანხართ გაძლიერებული. მე მგონი ეს უფრო მამაკაცისა, მამაკაცი, რომელიც მიყურებს, გაძლიერებული. აქ ჩანს მეფე კვერთხების. შემდეგი ხუთიანის მონეტები. აქ ჩანს, ასე იგი, დაწყებითი ურთიერთობა, რომელიც არის როგორი ურთიერთობა, ისე ჩამოუყალიბებელი ჯერ. აი როკინ კლაუბენ შეყვარებულები ხან, რო იბუტებიან ხან, რო ისევ ერთად არიან, მოკლედ ცოტა არ იყოს, ერთგვარი გამოცდის პერიოდს გადიხართ, რასაც მოყვება ნერვიულობა, ემოციური გარღვევა. და აბა პერსპექტივა ვნახოთ ამ ურთიერთობის ანიკით ანაკეთ ჩამოყალიბების. რვიანი თასები ჩანს აქ. აი ეს ურთიერთობა არის გადასახედი. ეს ურთიერთობა გადასახედია. მე ხელ მე ვერ ვიტყვი, რომ ძალიან გადასარევი ურთიერთობა, ეს თქვენს გეცოდინებათ, რომ არ არის გადასარევი ურთიერთობა და რთული ურთიერთობა. და შედეგი, ну, თქვენ თვითონვე კარგად დაინახავთ, როგორი შედეგითაც განვითარდება. აი ესე შემოკარგებო, აი ესეთი იყო, ну, ერთგვარი ტრანსცენდენტური თამაში გამოვიდა. ეს თქვენ უნდა აგერჩიათ, თქვენ უნდა ჩაგეფიქრებინათ რომელიმე უჯრაში, რომელიმე ნიშა, რომელიღაცა, აი სულ იყო, ესე იგი 4 8 12 ნიშაა, ხო? ესე იგი ზოგ ნიშაში არის ამოვიდა ძალიან პოზიტიური ინფორმაცია, ზოგში ცოტა ესეთი ნეიტრალური. Ну, რა თქმა უნდა, ყველაში ბედნიერება და ისე როგორც ცხოვრებაში ყველა ბედნიერი არ არის და ასეთნაირად აქაც ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. ჩემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. ეს არის ერთგვარი თანამშრომლობა თქვენი და ჩემი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება მიღებულ, აი ამ თუნდაც გასართობია, თუნდაც ვიღაცისთვის გასართობია, ვიღაცისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ. მაგრამ მოდით რა ისე შევხედოთ, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანს მოგახვდით, ხო, ტაროს ინფორმაციას. ეს ნიშნავს იმას, რომ ტაროს ინფორმაციაზე იყოთ დამოკიდებული. ჩვენ ასეთი რამე არ გვინდა. ყველას გვაქვს ჩვენი გონება, ჩვენი ჯკუა, რომელიც მართავს ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვმართავთ ჩვენს ცხოვრებას და არა ტარო,
ხო, შევთანხმდით ამაზე და სხვა დროს აღარ გავიმეორებ. Ასე რომ შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, შეგახსენებთ ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველებს. Ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე შერჩეულ თემატიკაზე გავშალოთ ტარო. ამ ინფორმაციით იქნებით თქვენ შეიარაღებული, ანუ გაძლიერებული და გაფრთხილებული. როგორც ცნობილი ფსიქოლოგი ამბობდა კურტ ვონეგუტი. შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. კეთილი გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ღვთისმფარველობას და ბედნიერ დღეებს. მომავალ შეხვედრამდე.